კედლის ზედაპირის მოსაპირკეთებლად, ანუ ქავერისთვის საუკეთესო საშუალება არის კნაუფის წარმოების სუპერპლასტი. მე მას აქტიურად ვიყენებ ჩემს სამუშაოებში და ეფექტურად გამოდის შესრულებული საქმეც. ნებისმიერ ნალესზე შეგიძლიათ მისი გამოყენება, როგორც შიდა ისე გარე სამუშაოებზე. შემდგომ დააზუმფარებთ და შეღებავთ. სამუშაო პროცესი არ წარმოადგენს სირთულეს, თუმცა სჭირდება მას შესაბამისი თანმიმდევრობა. პირველი პირის დამუშავების შემდგომ დაყოვნება დაახლოებით 20 წუთი, შემდგომ მეორე პირის დამუშავება, ისევ დაყოვნება დაახლოებით 20 წუთი, შემდეგ წყლით და სპეციალური ხელსაწყოთი დამუშავება და ეგრეთ წოდებული დაფინიშება შემდგომ. ამის შემდგომ ვაცლით შრობისთვის დაახლოებით 24 საათს და 24 საათის შემდეგ დაზუმფარება, რის შემდგომაც შესაძლებელი არის უკვე შეღებვაც. არის მტკიცე, ნესტგამძლე და აქვს სითბოს შეკავების ფუნქციაც.